ნებისმიერი ჩვენთაგანი ერთხელ მაინც დაფიქრებულა იმაზე, რომ ემოციის კონტროლი უნდა ისწავლოს, ან გაუმჯობესოს. ამ ვიდეოში ვისაუბროთ იმ ტიპიურ შეცდომებზე, რომლებსაც უშვებთ, მაშინ როდესაც ემოციების კონტროლს ვცდილობთ. Პირველი და ყველაზე ხშირი შეცდომა ემოციების კონტროლთან დაკავშირებით, ეს არის ემოციის უარყოფა ან დათრგუნვა. როდესაც ადამიანი ცდილობს ისე ცხოვრებას, თითქოს ეს ემოცია არც არის მასში და ის მას არ გრძნობს. ამ დროს, რა თქმა უნდა, ეს ემოცია არსად არ მიდის და აწუხებს ადამიანს. შინაგანად შეიძლება იმ დონემდე მიიყვანოს, რომ თუნდაც სხვადასხვა სახის ფსიქოსომატური დაავადება გამოიწვიოს მასში, მაგრამ ადამიანი უარყოფით ცდილობს გარკვეულწილად აკონტროლოს ესა თუ ის ემოცია. მეორე ტიპიური შეცდომა, ეს არის გარკვეულწილად ემოციის დამალვა. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ცხოვრობთ სივრცეში, სადაც არის დიდი და ძალიან ცუდი სუნის მქონე ნაგვის ტომარა. Და ეს ნაგვის ტომარა დგას ოთახის ცენტრში და ეს სუნი, რა თქმა უნდა, გაწუხებთ. რა უნდა გააკეთოთ იმისათვის, რომ აღარ გქონდეთ ეს პრობლემა? გაიტანოთ ნაგავი. მაგრამ ხშირად დაშვებული შეცდომა არის ამ ნაგვის დამალვა. Მაგალითად, როდესაც ვიღაცა გულს გტკენთ და შემდეგ გეკითხებათ, რა იყო ხომ არ გეწყინა რამე ჩემგან, თქვენ პასუხობთ: არა, ყველაფერი იგზეა. Ან მაგალითად ვიღაცა გეოვნებათ, რომ ხომ არ ხარ გაბრაზებული მასე? არა, მე არ ვარ გაბრაზებული, ყველაფერი კარგად არის. ან მე საერთოდ არ მეშინია. ზუსტად ამ დროს იგივე ეფექტი არის, როგორც იმ შემთხვევაში, თუ თქვენ ნაგვის ურნას კი არ გაიტანდით, არამედ სადღაც კარადაში ან საწოლის ქვეშ დამალავდით და თავს მოიტყუებდით, რომ პრობლემა არ არის. Ამ შემთხვევაში თქვენ არ აძლევთ საკუთარ თავს პასუხისმგებლობის აღების უფლებას, რაც თავისთავად პრობლემის მოგვარებას გამორიცხავს. შეუძლებელია აღიარების გარეშე მოგვარდეს პრობლემა. Შემდეგი შეცდომა, მესამე შეცდომა, ეს არის ემოციების გაშვება. როდესაც ადამიანი ამბობს: იცი რა, მე გაბრაზებული ვარ, და ბოლომდე გამოხატავს თავის რისხვას და ბრას. ან შიშის შემთხვევაში იკუმშება და მაგიდის ქვეშ იმალება. და ამ ყველაფერს არ ქმნის ემოციურობას: იცი რა, მე აისტი ემოციური ვარ და არ შემიძლია მოვთოკო ჩემი ემოციები, რადგან სადღაც ოდესღაც რომელიღაცა ტრეინინგზე ან რომელიღაცა ვიდეოში, ვებინარში მოისმინა, რომ ემოციის დათრგუნვა არ შეიძლება, უნდა გამოხატოს და ახლა ცდილობს ნებისმიერი ემოციის გამოხატვას. აქაც პასუხისმგებლობის გადატანას შევამჩნევთ და ამ შემთხვევაში ადამიანი პასუხისმგებლობას საკუთარი თავიდან იხსნის და ამბობს, რომ ესეთი ვარ, რა გავაკეთო. მეოთხე ტიპიური შეცდომა, ეს არის ემოციებზე გადატანა პასუხისმგებლობის. ნახეთ, ამ შემთხვევაში ადამიანი ამბობს: მე არ შემიძლია გამოცდაზე გასვლა, რადგან ემოციური ვარ. მე არ შემიძლია ამის გაკეთება, რადგან შიშარა ვარ. მე იმდენად გავბრაზდები, რომ ჯობია საერთოდ არ დავსვა ბავშვი სამეცადინოდ. ამ შემთხვევაში ადამიანი არ იღებს პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე, არამედ პასუხისმგებლობას საკუთარ ემოციურობას აკისრებს და უარს ამბობს ამა თუ იმ საქმიანობაზე. Და ბოლო, მეხუთე ტიპიური შეცდომა, ეს არის მცდელობა მუდმივად, რიგიდულად ერთ კონკრეტულ ემოციურ მდგომარეობაში იმყოფებოდეთ. ძირითადად ეს არის დადებითი პოზიტიური განწყობა. რაც არ უნდა ხდებოდეს ადამიანის ცხოვრებაში, ადამიანი მუდმივად კარგ განწყობაზე არის. მაგრამ ეს, რა თქმა უნდა, არაგულწრფელია. ადამიანი თამაშობს, ეს თამაში ჩანს და ეს თამაში ვნებს ადამიანს, ვნებს იმ ურთიერთობებს, რომელშიც ადამიანი იმყოფება და, რა თქმა უნდა, უარყოფითი შედეგით დასრულდება. მაშასე, ჩვენ განვიხილეთ ხუთი ძირითადი შეცდომა ემოციებთან ურთიერთობის შემთხვევაში. შემდგომ ვიდეოში ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ ვმართოთ, რა ნაბიჯები გვჭირდება იმისათვის, რომ ვმართოთ საკუთარი ემოციები.